კომბლე. იყო და რა იყო რა, იყო ერთი კომბლე. კომბლე იმიტომ ერქვა, რომ კომბლებს ათლიდა და ჭერში აწყობდა. ორი ცხვარი ჰყავდა კომბლეს. ეს ცხვრები დილით წავიდოდნენ საბალახოდ და საღამოს თვითონ ბრუნდებოდნენ შინ. ერთ დღეს ცხვრები საბალახოდ რომ წავიდნენ, შემოხვდათ მელია. ცხვრებო, ვისი ხართო? კომბლესიო. კომბლერა კაციაო? კომბლეის კაცია, კომბლებს თლის, ჭერში აწყობს. ვინც ჩვენ შეგჭამს, თავში ჩასცხებსო, უპასუხებს ცხვრებმა. არა, მეშინია თქვენი კომბლესიო, თქვა მელიამ და გაიარა. იარეს ცხვრებმა, იარეს და შემოხვდათ დათვი. ცხვრებო, ვისი ხართო? კომბლესიო, უთხრა ცხვრებმა. კომბლე რა კაციაო? კომბლეის კაცია, კომბლებს თლის, ჭერში აწყობს. ვინც ჩვენ შეგჭამს, თავში ჩასცხებსო, უთხრეს ცხვრებმა. არა, მეშინია თქვენი კომბლესიო, თქვა დათვმა და გაიარა. ცხვრებმა იარეს, იარეს და შემოხვდათ მგელი. ცხვრებო, ვისი ხართო? კომბლესიო. კომბლე რა კაციაო? კომბლეის კაცია, კომბლებს თლის, ჭერში აწყობს. და ვინ ჩვენ შეგჭამს, თავში ჩასცხებსო, მიუგეს ცხვრებმა. მე არ მეშინია თქვენი კომბლესიო, თქვა მგელმა და ორივე გადაყლაპა. საღამო ხანზე კომბლემ უცადა თავის ცხვრებს, უცადა და შინ რომ არ დაბრუნდნენ, ჩამოიღო ერთი დიდი კომბალი, გაიდო მხარზე და გაუდგა გზას. იარა კომბლემ, იარა და შემოხვდა მელია. მელია, ჩემი ცხვრები არ გინახავსო? კითხა კომბლე. არა, ჩემამზემო. აბა კბილები დაკრიჭეო? უთხრა კომბლე. დაკრიჭა მელიამ კბილები და ჩიჩია არ ჰქონდა. იარა კომბლემ, იარა და შემოხვდა დათვი. ჩემი ცხვრები არ გინახავსო? კითხა კომბლე. არა, ჩემამზემო. აბა კბილები დაკრიჭეო? დაკრიჭა დათვმა კბილები და ჩიჩია არ ჰქონდა. იარა კომბლემ, იარა და ბოლოს შემოხვდა მგელი. ჰკითხა, ჩემი ცხვრები არ გინახავსო? არა, ჩემამზემო. აბა კბილები დაკრიჭეო? დაკრიჭა მგელმა კბილები და ჩიჩია ჰქონდა. კომბლემ ხდრუზა მგელს კომბალი და სული გააფთხობინა. გაუჭრა მუცელი, ამოიყვანა თავისი ცხვრები და გაუდგნე გზას შინისაკენ. ახლაც დადიან კომბლეს ცხვრები საბალახოდ და ვაი მისი ბრალი, ვინც მათ ხელს ახლებს.